ფესტივალი ევროპალია საქართველო გრძელდება. ქალაქ გენტში მაღალ პოლიგრაფიულ დონეზე გამოცემული ექვსი ქართველი პოეტი ქალის ლექსების სამენოვანი კრებულის „მე ბევრი ვარ“ წარდგინება გაიმართა. წიგნში თავმოყრილია ქართველი პოეტების ლია სტურუას, რუსუდან კაიშაურის, ელა გოჩიაშვილის, მაია სარიშვილის, ირმა შიოლაშვილისა და ლელა სამნიაშვილის ლექსები. ნიდერლანდურ ენაზე თარგმნა ინგრიდ დეხრავემ, ფრანგულად კი ბაჩანა ჩაბრაძემ. დამსწრე საზოგადოებას ქართველმა პოეტებმა საკუთარი შემოქმედება გააცნეს და აუდიტორიის მოწონება დაიმსახურეს. მათთან ერთად საკუთარ შემოქმედებაზე ისაუბრა ბელგიაში მცხოვრებმა ქართველმა მწერალმა ნატალია მანდარიამ. ღონისძიებაზე ბელგიის ფოლკლორულმა გუნდმა, მეზობლებმა ქართული ფოლკლორის ნიმუშები, მათ შორის მრავალჟამიერი შეასრულა. შეგახსენებთ, რომ საქართველოს მთავრობის მხარდაჭერითა და ევროპალია საქართველოს ეგიდით 2024 წლის თებერვლის ჩათვლით ბელგიასა და მის მოსაზღვრე ქვეყნებში 60-მდე მასშტაბური და მრავალფეროვანი ღონისძიება იმართება. ამ შეხვედრის ფარგლებში განხორციელდა პრეზენტაცია წიგნისა „მე ბევრი ვარ“, რომელშიც არის შესული ექვსი ქართველი პოეტი ქალის შემოქმედება. ამ წიგნის სპეციფიკიდან გამომდინარე, ძალიან საინტერესო იყო დღეს სცენიდან გაჟღერებული ლექსები, როგორც ნიდერლანდურ ენაზე, ასევე ქართულად წაკითხული, თავად ავტორების მიერ წაკითხული შემოქმედება, მათი შემოქმედება, და აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, ამ კრებულს ძალიან დიდი წარმატება ხვდა წილად. ეს იყო საოცარი შთაბეჭდილება, რადგან სცენიდან ისმოდა არაჩვეულებრივი სამი ქართველი პოეტის სიტყვა. თუ ლიტერატურა არის ერის სულიერი თავგადასავალი, ჩვენ შეგვიძლიათ ამამად ვთქვათ, რომ ამ თავგადასავლის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო მონაკვეთია საქართველოს მონაწილეობა ევროპალიაზე. რადგან ეხლა დღეს მე კიდევ ერთხელ დავწუნდი, რომ არავითარი საზღვრები არ გააჩნია ლიტერატურას და მას ძალიან დიდი საქმეების კეთება შეუძლია. Georgian Minister of Culture. მოხარულები ვართ, რომ საქართველოს კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით გამოიცა ექვსი ქართველი პოეტი ქალის ლექსების კრებული. ძალიან მიხარია ისიც, რომ კრებული სამენოვანია. ბელგიელი ხალხი გაეცნობა ქართულ ენას, რომელიც ძალიან ლამაზია და იხილავს კრებულს ფრანგულ და ნიდერლანდურ ენებზეც. ჩვენ ხელს შევუწყობთ კრებულის ყველა ბიბლიოთეკაში გავრცელებას ბელგიაში.